ქედაში ჰესის მშენებლობა იგეგმება კომპანია მარდი ჰოლდინგი პროექტის განხორციელებას მიმდინარე წლის ბოლომდე დაიწყებს. ამჟამად საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. კომპანიაში განმარტავენ, რომ სავარაუდოდ აშენდება სამი მცირე ტიპის ჰიდროელექტროსადგური. აქ გამომუშავებული ენერგია საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას მოხმარდება. მარდი ჰოლდინგი პროექტის განხორციელებას პარტნიორ გროს ენერჯი ჯგუფთან ერთად აპირებს და მისი საერთო ღირებულება $7 მილიონია. მარდი ჰოლდინგი იწყებს სამი მინი ელექტროსადგურის აშენებას, რომლის მთავარი მიზანი არის ქვეყანას ხელი შეუწყოთ ენერგოდამოუკიდებლობაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ მინი ჰიდროელექტროსადგურს არანაირი ზიანი არ მოაქვს გარემოსთვის და ეს ფაქტორიც გათვალისწინებულია. ჩვენი მიზანი ასევე რეგიონს ეკონომიკური სარგებელი ჰქონდეს და განვითარდეს.